მარნეულებმა მოიდომეს კიდე თუ რაღაც ქარხანა უნდა აშენოთ, ქეშებს რაღაც ბატრის რაღაც ისე, მაგას არ აქვს შენ ხარ, მაგრამ 300 კაცი ჭირდებათ. ხო, მჟავანაძე მიკითხა, ყარტ ადგილობრივი უშახელი არა, აბანაურობ, აიო რუსეთიდან ჩამოვიყავთ, გააჩერა. ქობულეთში დაახლოებით ადალგიური რაღაცა შეეულობა უნდა გააჩერა ისე უნდა. Თუ არ გეყოლებათ ქართველი ადგილობრივი უშახელი, ესე იგი ამით რას უსვამენ ხალხს, რომ ეს კაცი ფიქრობდა ქვეყანას და მის მომავალზე ფიქრობდა. ესე იგი ქართულ ძილებზე ფიქრობდა ეს კაცი. ეხლა ცუდი რამ არის, როდესაც გაათავისუფლეს მჟავანაძე და წავიდა, ერთ-ერთი ჩემი მეგობარი და კოლეგა მაშინდელი გამოვიდა და გააკრიტიკა, რომ აიო ჩვენო გვიდო და ხარხდები აგუშინებიაო და რუსები არ ჩამოიყვანოთ და აბაში კიდე უკრეს საში, მაგრამ აბა გაადიდა ის კაცი, რომ ესე იგი შენ აკრიტიკებ იმაზე, რომ კაცი გეუბნება, რომ ქართველი იყავიო და ქართული საქმე აკეთებ. აი უბრალოდ მისი დახასიათებისთვის.